Kalbi mavtuklar tebis bir ispirer güneci omis muzeum şişeri gibi sade samokalı kotana soru bisa getirmişi sahamtipo ministri sabarat ismir momza debuli dokumenturi video istoriye bir çöne bagay mertam. Video orgole bir oraya tasvatris agusto somis şemdek gam opi haziz gazrum debari soplepşim çoru bir şvidi kalis çoru basa sahavs. Romle bit miyukhe dava dara erti sirtuli sada gamut ve visa akti uroben da ak eteben sakmesrat nişnolovani aram kolud matvis da mati ocağı bistvis aramed teli sopli sada mosakhle obistvis. Şehadrazes სახელმწიფო ministre maketevan Tsikhelashvilma Augusto somis şemde garsebul mdgomareobaze isaobra da ganatskhada rom sheknil vitareba adgilze qvela sazaralebs. Amtom sakhelmtsipo momavalshits ganakhortseleps samshvidobo politikas rats pirvel rikshi konfliktit dazaralebuli mosakhleobis dakhmarebaze orientirebuli. Shekhodraze ministrma aseve isaobra akhal samshvidobo initsiativaze nabiji uketesi momavlisken romels sva khalebis aktivur chartulobasats itvalisinebs. Prezentatsias estrebodnen Sopel Ergnetis Mkvidri Kalebi, Samshvidobo Protsesshi Chartuli Ara Samtorobo Organizatsiebis Tsevrebi. Sakartveloshi Amerikis Sheertebuli Shtatebis Elchis Movaleobis Shemtsrulebeli Elizabet Rudi da Adgilobrivi Khelisuflebis Tsarmomadgelebi. Ges Omis Muzeumshi Kalebtan Ertat, Adgilobrivebtan da Kalta Organizatsiebtan Ertat Chven Saubrobdit. Mshvidobis U Alternativobaze da Saubrobdit Imaze Rom Ai Ak სულ რაღაც 200 მეტრში მდებარე ბარიკადებს და 100 კილომეტრამდე მართულხართებს, რომელიც საქართველოს შუაგულში ყოფს სოფლებს, აუცილებლად უნდა დაუპირისპირდეთ შემართებით, მეტი განვითარებით, მეტი პროგრესით, მეტი განათლებით და იმ შეუპოვრობით, რითაც ეს ადამიანები ყოველდღე ცხოვრობენ და საქმიანობენ მართლმხართების პირისპირ. ამომავალ კვირას სრულდება საქართველო-რუსეთის 2008 წლის ომის 10 წლის თავი. ეს არის კონფლიქტი, რომელმაც ძალიან ბევრი ადამიანის ცოცხლე შეიწირა, მის შედეგად ძალიან ბევრი ადამიანი გახდა დევნილი და დღესაც ათასობით მათგანს არ შეუძლია, მათ არ აქვთ უფლება, რომ დაუბრუნდნენ საკუთარ სახლებს, არ აქვთ ოჯახებს იმის საშუალება, რომ მოინახულონ თავისი ახლობლების საფლავები და ზოგადად დაუბრუნდნენ ნორმალურ ცხოვრებას. ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია არის მკაფიო, ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ასევე ჩვენ ერთობლივად ვმუშაობთ ინიციატივებზე იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს კონფლიქტის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის მდგომარეობა. აქ შედის როგორც ეკონომიკური პროექტები, ცნობიერების ამაღლება, გენდერული ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა. Მუზეუმი, რომელიც გასულ წელს გაიხსნა, ნელ-ნელა შედის ძალაში. ერთი წლის განმავლობაში მუზეუმი დაათვალიერა 1000-ზე მეტმა ადამიანმა. ეს არის მუზეუმი, ძალიან სადა, ძალიან უბრალო, მაგრამ ძალიან მრავლისმეტყველი, რადგან თვითონ ექსპოზიცია განთავსებულია სწორედ იმ ინტერიერში, სადაც რომელიც იყო ომის, ასე ვთქვათ, ნაკვალევით დახუნძლული. მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელია ასეთ მუზეუმების არსებობა, რადგან მთელმა მსოფლიომ უნდა ნახოს ის, რომ ალტერნატივა არ აქვს მშვიდობას, რომ ომის სისხლი, ადამიანების კვლა, ეს არის უბედურება, ნგრევა, ეს არის უბედურება და რომ მას არავისთვის სიკეთე არ მოუტანია. ფილიორ თლიანობაში ძალიან კარგი ფილმი გამოვიდა და მადლობა სოხტი ყველას, ვინც გაგვიხსენა და მონაწილეობა მიგვაღებინა ამ ფილმში. ვფიქრობ, გარკვეულწილად ხელს შეუწყობს ეს პროექტები ქალების განვითარებაში. ხელს ნამდვილად.